დილით რომ ძღნერში ჩავყავი ფეხი, ალბათ მოგეხსენებათ. დიდი ამბავი ახლა. ფული იცის. ფული არა, სუნი იცის. სამჯერ გავრეცხე ჩუსტი. აუ, ძეძაღლისთვის სასეირნოდო კიდე ყელსაბამი არ ვიყიდოთ. დამშვიდი ვიზრუნე უკვე მაგაზე. ფეთიფაიში შევუკვეთე და მოვლენ მალე. ომარიკო, მიდი მანამდე საჭმლის ჟამი გაურეცხე ძაღლს. უი, ჭამაზე გამახსენდა. გააკეთებ რამეს თუ მეწმე დეგრი მივირთვა. მე გავაკეთებ, ხო? გააღე მიდი მანამდე კარები, კურიერი მოვიდა მე მგონი. გამარჯობა, აი თქვენი შეკვეთა. აუ, ფეხი ჩავდგი რაღაცაში მე მგონი. არა უშავს, ფული იცის. ასე აგიხდეთ ყველაფერი, ინებეთ. აუ, გახსენი რა დროზე მაინტერესებს. ეს არის საყელო, შეგიძლია რომ გაუკეთო. ამ თოკით გაასეირნებ ხოლმე. ან თავს ჩამოიხრჩობ. ეს კიდე არის ძალიან მაგარი კონტეინერი. ამაში წყალს ჩაასხავ, ამაში საჭმელს ჩაყრი და რო გაესეირნებ ხოლმე იქვე მიირთმევს. გამომართვი. ანასტასია, ეს რა არის? ეგ არის რეზინის ძვალი. კიდე ჩუსტი რო არ დამიყეჭოს. დედა, რა კარგი რაღაცეებია, ჰა? ვაიმე მეც ჩავადგი მე მგონი ფეხი. აუ, ჭველი ჯეკპოტი დაგვეცემა.